მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ორაკული. Ასეთ თემაზე, რაც აუცილებლად მოხდება თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ, რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში, უახლოვეს პერიოდში, რაც აუცილებლად მოხდება. Თქვენს პირად საკითხებზე ვსაუბრობ. Darchit videos bolomde, visats aintereseps es tema, visats aintereseps es sagitkhi. Modit vnakhot jer pirvelshi shevikitot rogor khedavt tken ekhla orakuli. Aiak titkos ისე გრძნობთ თავს, რომ რაღაც გამოუვალი სიტუაციაა. Როგორ მოვიქცე? Რანაირად მოვიქცე? Საკუთარ თავს ეკითხებით. Სულ ტრიალებთ სოციალურ ქსელში, იყურებით მის გვერდზე, შედიხართ მის გვერდზე და აკონტროლებთ. Აბა ვინმე მხომ არ მოსწერა, აბა რა დადეს, რა სურათი გაუგზავნეს და ასე შემდეგ. Მოკლედ დაძაბული ხართ სოციალურ ქსელებით და თქვენი გამოუვალი მდგომარეობა. Ნახეთ რა ხდება ახლა. Თქვენკენ მოდის რაღაც კარგი ამბავი, ახალი ამბავი, მაცნე მოდის რაღაც ამბავს იგებთ თქვენ ამ ურთიერთობაზე და ვნახოთ აბა როგორი ამბავი იქნება ეს თქვენთვის. Როგორი ამბავი იქნება? Ამასთან დაკავშირებით ჩანს ფიქრები თან პარალელურ რეჟიმში. Იცით, მინდა გითხრათ, რომ თქვენ ცხოვრებაში არის ორი პიროვნება. Ორი პიროვნება, ამ ორი პიროვნებიდან ერთს ძალიან უყვარხართ, მართლა სერიოზულად. Მაგრამ თქვენი გრძნობები აი ამისკენ უფრო ნაკლებია და რომელსაც ნაკლებად უყვარხართ, აი ის უფრო გიზიდავთ თქვენ. Იმისკენ უფრო მიდის თქვენი ფიქრები. Რვიანის კვერთხები ჩანს. Რაღაც კარგი ამბავი, კარგი პერსპექტივა მოდის, მაგრამ არის რაღაცა ბარიერი, იცით? Ხედავთ ამ პერსპექტივას, მაგრამ ხედავთ ბარიერსაც. Რომ თითქოს თქვენია სიტუაცია, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. Ძალიან გინდათ, აი ძალიან ამ სიტუაციაში ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს, ვიღაცა გიშლით ხელს. Რაღაცა კარგი ამბავი მოდის თქვენკენ. Თითქოს დამშვიდება ხდება თქვენ ცხოვრებაში, აი ამ მიმართულებით შვიდდება ყველაფერი. Თქვენ ამ ბარიერსაც გადალახავთ. Აბა ვნახოთ, შევხედოთ ბარიერის გადალახვა. Ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რაც მოდის უახლოვეს პერიოდში. Ნახეთ, პიროვნებასთან დაკავშირებით, გამოჩნდა პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Ეს არის შემდგარი პიროვნება, რომელსაც თავისი საქმე აქვს, განათლებაც აქვს. აი, სერიოზული ადამიანი, სერიოზულად, ამ ადამიანისგან მოდის რაღაცა ბევრი რაღაც მრავლობითი სიკეთეები, იცით, რაღაც მხარდაჭერა, შეიძლება ფინანსური მხარდაჭერა, მოკლედ რაღაცა სიხარულები. Ადამიანის საბადო, აი შეიძლება ესე ვთქვა, ეს არის ადამიანის საბადო, რომელიც მოგიტანთ ცხოვრებაში, აი დიდ კმაყოფილებას უახლოვეს პერიოდში. Მოდით ნახოთ, ახლა ცალ-ცალკე განვიხილოთ აი ეს არკანები. Paralelurat გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არიყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ გამომწერები ჩემი არხის, ხო? Ჩვენ უნდა ვიყოთ ბევრნი. პირველი არკანი, სადაც თქვენ თავს გრძნობთ რაღაც ისეთ გამოუვალ სიტუაციაში. Აბა ვნახოთ რა ხდება. გამოუვალ სიტუაციაში ყოფნა. Აჰა, თქვენს გვერდით თქვენ გრძნობთ რაღაცა სიმხნევეს. Იმიტომ რომ აი ეს ვიღაცა პიროვნება გიდგება გვერდით, ძლიერი პიროვნება. Გიმაგრებთ ზურგს, იცით? Თქვენ ამ პიროვნებით იქნებით გაძლიერებული, საკუთარი თავის რწმენა გეძლევათ რაღაც, იმიტომ რომ თქვენ მარტო აღარ იქნებით. ათიანის კვერთხებია, სერიოზული ენერგეტიკაა. Სერიოზული ენერგია ტრიალებს აქ და სხვათა შორის მიწის ენერგია, იცით? Ხომ არის ორი, კოსმიური და მიწის ენერგია. Აი მიწის მატერიალური ენერგია რაღაცნაირად ჭარბობს თითქოს აი ამ სიტუაციაში. Ეს არის ფინანსური გამარჯვება. Შეიძლება ეს იყოს პირად ურთიერთობაში რაღაც წინსვლა და სიკეთეები. Ეხლა ვნახოთ ჩვენ აი ახალი ამბავი მოდის რაღაცა უძრავი ქონება თუ ფუძესთან დაკავშირებული, დაოჯახებასთან დაკავშირებული რაღაც ახალი ამბავი, იმიტომ რომ მაცნე ჩანს, ნახეთ? Მაცნე, რომელიც ჩქარობს.
Da, იწყება რაღაცა ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, აბა შევეკითხოთ, ნახოთ. Კი ბატონო, თქვენს სტაგნაციურ ამ სიტუაციას ცვლის რაღაცა ახალი პერიოდი. Თქვენ გამოდიხართ ერთგვარი კოშმარული სიტუაციიდან, რომელიც თქვენთვის იყო ძალიან დამთრგუნველი, ძალიან ფიქრიანი, დეპრესიული და ფიქრობდით, რომ აი მე რა გავაკეთო, როდემდე უნდა ვიყო ამ სიტუაციაში. Ყველაფერი მთავრდება. Ახალი ამბავი მოდის, ინფორმაცია, აი თქვენი სტაგნაციური სიტუაცია, ნახეთ, ჩაშვებული ღუზა, ჩარჭობილი მიწაში. Da, თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, ამ კოშმარიდან და როგორც კოშმარული სიზმარი რაღაც აი ესე გაგახსენდებათ ხოლმე, მაგრამ ხშირად არ იფიქროთ ამაზე, იმიტომ რომ ეს არის წარსული. წარსულში გადადის ეს. Შემდეგ ვნახოთ ახლა ეს ზუსტად წარსული ვახსენეთ და მოვიდა კიდევაც წარსულის არკანი. Აბა ვნახოთ წარსულის არკანი. Შეხვედრა პიროვნებასთან. Შეხვედრა პიროვნებასთან, სასიყვარულო შეხვედრა, სხვათაშორის კარგი შეხვედრა, რომელიც გადაიზრდება ძალიან ისეთ სერიოზულ ურთიერთობაში. Ეს არის პიროვნება ერთგული მეგობარი, პიროვნება, რომელთანაც გექნება სულიერი, სულიერი, როგორ გითხრათ, სულის ენერგიების გაცვლა, გამოცვლა, საუბრების დონეზე. Ძალიან მოგწონთ ერთმანეთი თქვენ, ძალიან. პიროვნება, რომელიც გიდგებათ გვერდით, როგორც გითხარით, რომელიც დაგიდგებათ გვერდით ერთგულად. Ai თქვენს ნაბიჯებს რომ გააკონტროლებს, აი რა გიჭირთ, რა გილხინთ, ჭირში რომ დაგეხმარებათ, რომ დაგიდგებათ გვერდით, ხინში რომ გვერდით დაგიდგებათ, თქვენთან ერთად რომ უნდა რომ გაიზიაროს ეს ხინის, გესმით? Აი ასეთი პიროვნება, თვითონ პიროვნება, სხვანაირად მას არ შეუძლია. Და ეს სიტუაცია, რვიანის კვერთხები, რომელიც არის პერსპექტივა რაღაცა ახალი, მაგრამ ბარიერი. Აბა ვნახოთ, აქაც ჩავეკითხოთ ერთი, როგორ ხედავს ამ სიტუაციას. ბარიერი, კი ბატონო, თქვენი ცხოვრებიდან ქალბატონი გადის. ქალბატონი, იცით რა არის, აი მომაბეზრებელი, გამსვლელი გავა, გამსვლელი. Ეს ზოგადად, ეს გარშლა არის ქალბატონებისთვის. სავარაუდოდ, ეს არის თქვენი მეგობარი, დაქალი. Დაქალი, რომელიც ამდენხანს თქვენ მოყვებოდათ, გესმით? Და აბა ვნახოთ, როგორ განწყობილია ერთი. მაინტერესებს ეს განწყობა, მაინტერესებს ამ დაქალის. იცით, შეცდომა არ დაუშვათ. მე ვფიქრობ, რომ ეს დაქალი არც ისეთი ცუდი არ არის, თქო რომ ეჭვი შეგაქვთ მასში. Სამყაროს რაღაცის მინიშნებე, რაღაცას გიგზავნით მინიშნებებს, აი ამ დაქალის სახით, მისი ლაპარაკით, მისი რჩევებით. Გესმით? Მისი რჩევებით. Ასე რომ, ნუ მოიშორებთ თავიდან აი ამ გოგოს. ნახეთ, სამყაროს მინიშნებები ჩანს აი ამ დაქალის სახით. Და ბოლოს ვნახოთ ერთი ეს პიროვნება, რომელიც აქ გამოჩნდა საბადო, მეტყვი წეღან რო ვახსენებდი, ვნახოთ. Ვახ, რა საინტერესოა. Ამ საბადოს კიდევ დაემატან, ნახეთ, ოქროს გასაღები. Მოკლედ, ამ საბადო ადამიანს მოყვება რაღაც კარგი, აი კარგი ახალი პერიოდი, წარმატებული პერიოდია დაკავშირებული ამ პიროვნებასთან თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი, წარმატებული. Რაც გაგახარებთ, აი ძალიან. ეს არის ახალი გზები. Უბრალოდ ახალი გზა, რომელიც მოგიტანთ დიდ კმაყოფილებას, დიდ ბედნიერებას. Ეს იქნება მრავლობითი ბედნიერება. Შეიძლება ეს იყოს თქვენი, შეიძლება სურვილი ქონდეთ დედად გახდომის, შვილის სკოლის სურვილი. Შეიძლება ეს იყოს რაღაც კარიერული წარმატება. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა ჯანმრთელობის მოპოვება და ავადმყოფობიდან თავის დაღწევა. ესეც არ არის გამორიცხული. Მოკლედ, გასაღებს იჭერთ ხელს თქვენ, აი ამ პიროვნების, ამ წარმატებული ადამიანის გამოჩენით თქვენი ცხოვრება რადიკალურად იცვლება. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ პიროვნებასთან გაქვთ ურთიერთობა. Ძალიან, იმიტომ რომ აი ადამიანების ენერგიები, ადამიანები ერთმანეთ რომ ესაუბრებიან, ხო, მათი ენერგეტიკა იცვლება. ცვლიან ერთმანეთის ენერგიებს. Თუ ადამიანი არის კარმულად დამძიმებული, შეიძლება მან მოახდინოს თქვენი ენერგეტიკის დაბინძურება. ამიტომ ყოველთვის აკონტროლეთ, ვისთან გაქვთ საქმე, ვისთან იჭერთ საქმეს, გესმით? Ვინ გიყვარდებათ, ვის უშვებთ თქვენ ცხოვრებაში? იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს აისახება თქვენს წარმატებაზედაც. Შეიძლება წარუმატებელი ადამიანი შეგიყვარდეთ და აი ასევე
ცავა თქვენი ცხოვრებაც. Შეგეშლებათ ხელი უბრალოდ კარიერულად გესმით, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება აი ამასთან. Ამას ვინ გიყვარდებათ, ვის უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. Ესეც სასარგებლო რჩევა. Ხო, მოკლედ აი ასეთი და მოდით სამი არკანი. Სამი არკანი შევეკითხოთ ახლა. Როგორ ხედავთ თქვენ უახლოვესი მომავალი, რაც მოიჩქარის თქვენკენ? Ნახოთ. Რაც მოიჩქარის თქვენკენ ზოგადად. Ზოგადად რა მოიჩქარის თქვენკენ? Ხო, თავდება მოკლედ სტაგნაციური სიტუაცია და გამოჩნდა ისევ ეს ერთგული მეგობარი და აი ძალიან ისე მშვიდობიან ურთიერთობაში. Არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებას ჰქონდეს ადგილი. დაოჯახება. Აი, აჰ ბატონო, შეხედეთ. Ძლიერის ქესის წარმომადგენელი. Ძლიერის ქესის წარმომადგენელი, რომელიც გიგზავნით ენერგიას, რომელიც გიდგათ გვერდით, რომელიც გაძლიერებთ. ათიანის კვერცხები. Ათიანის კვერცხები არის დაბალ მასტებში ყველაზე მაღალი. Energia, energetica. Ai rasat da isahaut, ho, rasat da isahaut miznat, ai mas rom miahcet, imas rom gaitant, imas rom moipovept. Ragaz ai seti შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, შეიძლება ეს იყოს კარიერულ წარმატებასთან დაკავშირებით, შეიძლება ეს იყოს ნუ ნებისმიერი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ ჩაიფიქრებთ. Ძალიან კარგი ეს ორი არკანი, ძალიან ძალიან ორი ათიანი. Ამაზე გაქვთ საუბარი. Ათიანები ერთნაირი მასტები, ეს არის ლაპარაკი. Ამაზე ფიქრი, ლაპარაკი და ასე შემდეგ. Მოკლედ ის გადამრჩენია რომ მოგილოცოთ, იმიტომ რომ მართლა მშვენიერი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ორაკულიდან. Მიყვარს ეს დასტა. Მიყვარს, იმიტომ რომ ხშირ უმეტეს შემთხვევაში ძალიან ისეთ პოზიტიურ და კარგ ინფორმაციას გვაძლევს. Ისევ და ისევ ეს დაჭდა ათიანის კვერთხები. Ძლიერი სქესის წარმომადგენელი, სიძლიერე, ენერგია, რწმენა, იმედი. Ღმერთმა იმედი ნუ მოგიშალოთ, შემოკარგებოდა, სულ წარმატებულ გზაზე გატაროთ ღმერთმა. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ტაროს არხზე. Აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია, პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, რომ იცოდეთ უბრალოდ როგორ უნდა მოიქცეთ. Კონკრეტულ სიტუაციაში გახვიდეთ თუ დარჩეთ, წახვიდეთ თუ არა სხვა ქვეყანაში და რა შედეგს გამოიღებს ეს, აიღებთ თუ არა გაცემულ ფულს, დაიბრუნებთ თუ არა გაცემულ ვალს, ხო, კიდევ დაკარგულ ადამიანებზედაც, აი ჯანმრთელობაზე კი ცოტა ვერიდები ხოლმე საუბარს, ჯანმრთელობას რაც ეხება. დაკარგული ადამიანი, ნუ როგორ ეხლა, მთავარია ესეც არ ეხებოდეს საშიშროება სიცოცხლის, თორემ თუ ადამიანი კონტაქტზე არ გამოდის და იცით რომ კარგად არის, კი ბატონო, ამაზე და შევეკითხებით. Მოკლედ აი ასე. უშუალოდ თქვენ იქნებით შემკითხველი, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკე, დამიმესიჯეთ, დავთქვა დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე. ხო, მოგწონთ ჩემი პირამიდა? ნახეთ რა ლამაზია. აი. დედამიწაა ჩაყოლებული, ამეთვის დოს ქვა არის შიგნით. ხო. მოკლედ ასე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.